to see you. Nice to meet you. Nice to see you. Nice to meet you. Nice to meet you. How are you? Hello. Ja, I think I'm met. Vi met sammen. Ja, vi har Okay, good. Thank you. Appreciate to have you back at NATO headquarters. Of course. So, very close and developing Georgia. შეხვედრა იყო უმნიშვნელოვანესი, ვინაიდან შეხვედრაზე განხილული იქნა ნატო-საქართველოს შემდგომი ურთიერთობის საკითხები, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია არსებითი პაკეტი, რომელიც უელსის სამიტზე შემოთავაზებული იყო საქართველოსთვის. ის გეგმა, რომელიც უელსის სამიტზე საქართველოს გადაეცა და ის გეგმა, რისი მიხედვითაც ეს არსებითი პაკეტის იმპლემენტაცია უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, დაგეგმილ რეჟიმში წარიმართება ამაზე მუშაობა. ეხლა ჩვენ ველოდებით პარტნიორებისგან შემოთავაზებებს კონტრიბუციის თაობაზე. თვის ბოლოს დაახლოებით ჩვენ გვექნება ფინალური გეგმის დრაფტი და დაუყოვნებლივ ჩვენ გვაქვს ესეთი გეგმა, რომ დაუყოვნებლივ ვიწყებთ მის იმპლემენტაციას. ჩვენ გვაქვს გვეცოდინება სად გაიხსნება ცენტრი ის თვის დიახ, ეს ცენტრზე ბევრი საუბარია, ეს ცენტრი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი შესაძლებლობების გაზრდისთვის. ცენტრი აუცილებლად გაიხსნება, სად გაიხსნება ეს ცენტრი, ეს არის ნატოს და თავდაცვის სამინისტროს, ასე ვთქვათ, შემდგომი მოლაპარაკების საგანი. თუმცა პრინციპულად ამ ცენტრის გახსნის შესახებ გადაწყვეტილება მიღებულია, რა თქმა უნდა. ეს უელსზე იყო ეს გადაწყვეტილება მიღებული.